იმპერიობებში, როდესაც კანდიდატის სტატუსი ევროკავშირის არც დაფინანსების, არც გაწევრიანების კუთხით არავითარ ვალდებულებას არ აგესრებს, გაუგებარია, რატომ უნდა უთხრას მან საქართველოს სახელმწიფოს და ქართულ ხალხს უარი ამ სტატუსზე, როდესაც ჩვენი ქვეყანა და ხელისუფლება გამორჩეულია გაწევრიანებასთან დაკავშირებული ვალდებულებების შესრულების თვალსაზრისითაც. ევროკავშირის მხრიდან საქართველოსთვის, უკრაინისთვის და მოლდოვისთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭება ბუნებრივია მნიშვნელოვანი პოლიტიკური გზავნილი იქნება ორი თვალსაზრისით. Პირველი, ამით ევროკავშირი გამოხატავს სოლიდარობას სამი ქვეყნის მიმართ, რომლის ტერიტორიები რუსული ოკუპაციის ქვეშაა. Და მეორე, კანდიდატის სტატუსის მინიჭებით ევროკავშირი აცხადებს, რომ არ ეშინია რუსული რეაქციის და პრინციპულ პოზიციას ავლენს სამი ქვეყნის ხარდაჭერის საკითხში. რისთვის შეიძლება უგრძნეს ევროკავშირს ამის სამპირისპირო გზავნილის გაჟღერება სრულიად გაუგებარია. ეს არის კიდევ ერთი მიზეზი იმისა, რატომაც ევროკავშირის უარი კანდიდატის სტატუსზე სრულიად ალოგიკური იქნებოდა. ევროკავშირის მხრიდან ეს იქნებოდა ზუსტად ისეთივე ალოგიკური გადაწყვეტილება, როგორც უკრაინის ხელისუფლების მიერ საქართველოდან ელჩის გაწოვა იყო.